აჭარის ხენებაზე რაღაც თქმა უნდა ყველა შავი ზღვა გვიდგება თვალწინ, მაგრამ ჩვენი სტუმარი აჭარის მაღალმთიანეთიდან ჩამოვიდა, პირდაპირ შუახევიდან. გავძახო? საბაია, უ! თუ ეს გურული იყო. კარგი, საბა დიასამიძე, შეეგებეთ. დაახელი. ოჰ, გამძანდი ბატონო. ეს არის. ანდურია თუ ჩონგურია, რითი მოხვედი? უნდა იმდე რო? უნდა დაუკრა? აბა, რა თქვი რა მოიტანე ტყვილა? შაირები უნდა გასწავლო. მე უნდა მასწავლო? მაღაზე დაკვრა? ვანახე? მადლობა. სანამ შაირობაზე გავალთ, ვილაპარაკოთ ცოტა ხო მე და შენ? თბილისში პირველად ხარ? მოგეწონა აქაურობა? კი. აქაურობა უკეთესია თუ რა ქვია იმ სოფელს გვერდზე რო გაქვს ხიჭაური? ეს თბილისი. თბილისი ჯობია ხიჭაურს? კაი, რა არის უკეთესი აქ და რა არის უკეთესი იქ? აქა მონაწილეობა მივიღე, ის მომეწონა ყველაზე ძალიან. თბილისში მოგეწონა პატარების დიდი შოუ? ოი, ცოტა სხვანაირად დავჯდე ცოტა. ესე იგი, შუახევი არის მაღალმთიანი აჭარა, ხო ეგრეა? და რა, რა მოდის იქ? აი, ბოსტნეული რაღაცეები, ამბავი, რა მოდის? ვაშლი, ბალი, სიმინდი, კარტოფილი და ასე შემდეგ. უი, ისე დაიწყე, მე მგონა უკვე შაირს ამბობდი. ვაშლი, ბალი, ხალი, სიმინდი, ჟიურის ხალი, მაგრამ სიმინდი დიდი. ეგ არის? ცხოველები გიყვარს? ყავს? ძაღლი მყავს კიდე. კატაი. კატა მყავს და კიდე? რა გინდა რომ ყავდეს, კაი? მაიმუნი და კიდე? ვეფხვი. ვეფხვი. შუახევში ბიჭო, მაიმუნი კიდე შეიძლება პატარა, ვეფხვი და მაიმუნი. უი, იგავარაკია პრაქტიკულად. ყველაფრის გალექსვა შეგიძლია მართლა? მე ესე მითხრეს ლექსავსო ყველაფერსო. მაიმუნმა ვეფხვი ნახა. მოეწონა ზოლები. საკეიფოდ წაიყვანა დაპატიჟა ცოლები. ოი და ნინო და ნინო და ნა, ოი და ნინო და ნინო და ჰა. მოგეწონა? აი ვებფუზე და მაიმუნზე მოგიგონე ხედავ. შეყვარებული ყავს, ხო? მეტყვი რა ქვია? ელიზაბეთი. ნუ ხე ერთი არც დაფიქრა სიყვარულსა მალვა უნდა ვითაც ხენ სანაპარავსაო, კი არ გითქვია ეგრე. ელისაბედი. მოვიკითხოთ ელისაბედი. აი იქ ნახე აინთება ეხა წითელი და იქ მოიკითხე. დაუქნიე ხელი. ელისაბედ მოგიკითხავ. ელისაბედ გიკითხავ. ელისაბედ გიკითხავთ მეც აქედან გიკითხავ. იმასაც უყვარ ხა? არიცის. არიცის? მე ხა გაიგებს ბიჭო. გაიგებს. აი ესე საქვეყნო თუ ხარი ყველაფერი გამოუტყდი სიყვარულში? ელისაბედ დაყარონ შენებ აპურბარილი მოდივარ. აი მაგი დამახვედრეს ძალიან მიყვარს თუ შეიძლება. მე კაი მაგი. მე ტიერფი. აბა მოდი ახლა გავიცნოთ ვისთან ერთად ჩამახვედი თბილისში. ჩემ დასთან, მამიკოსთან და ბიზაშვილებთან. ვინ ასწავლა? შენ ასწავლე გოგო შაირები ბავშვო? არა, ბებია ჩემო ასწავლა. ვინა? ბებია. ბებია? კი. ბებიამ გასწავლა შაირი? მე მეგონა ბაბუას იტყოდით და თურმე ბებია. სუ შაირო? ყანაში რო გადიხარ სამუშაოდ მაშინაც? გადიხარ ხოლმე ყანაში? კი, ვიდეო დავინახე. ხო, ვიდეო დავინახე. საჭოლები და ყველაზე ძალიან რა გიყვარს? ფაფა. ბატონო? ფაფა, გაგიგიათ ბავში ფაფა რო უყვარდეს? შენთან და დაკბადიო შენ. დამპატიჟო უნდა მე? შვახებში? ფაფაზე დამპატიჟებ? აჭარის ბორანაზე დაკბადიო. შევთანხმდით. კარგი ხარ, მადლობა დიდი. რო გაიზდები რა, ვინ გინდა რომ გამოხვიდე? ძალიან მაინტერესებს. შენ რა მირჩევია? ან ექიმ გამოვალ, ან პოლიციელი. პოლიციელი? უი, кай იქნება პოლიციელობა, ეს რომ მიხვალ ჯარიმის გამოსაწირად და რომ გავუშაირებ, ლეკ გაულექსავ იქვე. ჰა? ჩემ კვადრატში მოძრაობდი. საეჭვა ორი ტიპი. მივირბინე, დავაკავე. სხვა აღმოჩნდა, ბოდიის ვიხდი. ოი, დადი და დადი და და, ოი, დადი და დადი და და. ჰა, ცუდია? კარგი, მოდი ეს მასწავლე რა როგორ უნდა. სადო?
მიდი აბა როგორ? ხელით მანახე. Ასმიდი კარგი იყო. კარგი, ეხა ვიმღეროთ. არ ვიცი რა დაუკარი, მაგრამ ეგ არის. ვინ გასწავლა შეკვა? შეკვა არ მისწავლები, თვითონ ასწავლე. ბავშვობაში მისწოდი. თვითონ ასწავლი ხარ. ასე გენში გაგდა ეგ არის რა, დაწავლა ხო? ასე გამოგდის პირდაპირ. ამის ნიჭი მქონდა, მე სილეთები გამეკეთებ. გეკნებოდა შვილო, აბა რა იქნებოდა, აბა საწავიდოდა ეგ ნიჭი. ესე იგივე დაუკრა? მე ამდადა მინდადა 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 ხელშემე კაკიები და დამაყადაბლაკი ოი ნანი დადანა ოი ნანი დადანა ოი ნანი დადიდაინა რო თაუ არ თურანერაგან ჩემი სახლი სორი ძალი მე უშენად ვერ გაგე ეკი დაკატა მე მიხედე და ლოგინი შეშა მოგიძებე ოი ნანი აპლოდისმენტები საბას. სუპერ კაცი ხარ, ა? ყველაფერზე ლექსავ, ხო? მიდი. ყველა ხემა ფოტოლი ღებში შეძას უძნის ფელა. გოგოვეთი მაკოცნიე ჩემო ლოყატი თელა. ოი ნანი და ნანა, ოი ნანი და ნანა. ოი ნანი ნანი და ნანო დაუ ვერა ხემაკლავილი გაჭარას უწოდებიავო შენა მოკრას კაბელები გაქიმანე გადამრიავო ჰე აი ბოში ოქროს პირებზე გადაივია მე კიდე ვიცი გამოხრულ კბილზე როცა როგორ იწება გოგო შეკი გენა არცვალე მაგ გამოხრულ კბილში განამარტო კბილში მერე კიდე ღძილში მერე ყურის ბიბილოში ნემსით გაჩვრეტი ირში ჰალალალო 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 ჰე ჰალალალალო ჰალალალალო ჰე ვილექსოდი ბიჭო ვილექსოდ სანა მამალი ხიოდეს იგრე გაგიხდი საქმესა კბილებში ოფნი სუ კბილებზე რატოა ეს შაირები გასალა ეს შენი ზრდილობიანი მასწავლე მაინც ბავშვები გიყურებენ და მაღლასერზე წყარო მოდეს მოდეს მოედინება ჩემი გაგა ისინება ვინც ხას გაეცინება ვოი ნანიდან ვოი ნანიდან ნანა ვოი ნანიდან ნანა ой нани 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 нано тау арат гане дагана хе ой нани дана ой нани дана ой нани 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 нано тау арат гане дага хе специалურად საბასთვის მოშაირე მენექსესთვის ერთი кай მოშაირე ლომი სტუდიაში განდაგანა გინდა ლომო განდაგანა აი აბარა
ლოკო მოკო სრული ნაკრები შენ. ეს ქართული ტრადიციული ტანისამოსი კარგია, მაგრამ აი ნიკოლისაგან ასევე ქართული ტანსაცმლის ბრენდია, შენ ვაუჩერი გადმოგეცემა. ესეც ქართულია. დიდი მადლობა რომ მოხვედი, ოქროს ადამიანი ხარ. საბა დიასამიძე.